გამარჯობათ მეგობრები, მოგესალმებით. დღეს მე ისევ და ისევ წარმოგიდგენთ case opening CSGONET-ზე. დღეს გვაქვს $350 და ისევ და ისევ ჩვენი უმაგრესი кейსი და უმაგრესი სერიალი სიმონია და უმაგრესი პრომოკოდი აი აგერ სიმონია ჰოლი პლუს 25% დააწევით, გადადიხართ და ირჩევთ ნებისმიერი ჩარიცხვის მეთოდ. თუ გინდათ დოლარებში, რუბლებში და ევროებში. აქ არის skinpay ანუ skinებით გადახდა, ბარათით გადახდა და კრიპტოვალუტაც აქ არის. მოკლედ ნებისმიერი გადახდის მეთოდი შეგიძლიათ აირჩიოთ მოკლედ მეგობრებო. დავაი, let's go ახლა შეუდგეთ ჩვენი кейსების გახსნას და ვნახოთ დღეს რას ვიზავთ და რას დავაგდებთ. ეგრევე დავიწყოთ აი ამ ჩვენი გაღალდის სახლით. La casa de papelo. Papelo, my friend. Anche tre bico. Bicio, ris, ris, da che devo scegliere. Bac, salian zvirianis, rari. No, ai, sero rot carroat. A tassepsi, da ragazze, epsi, ara peria, ramara. No, zina zera zgout este. E meno, magari che si. Oder, ragazzi, verari. Ha, cosa mi ingoni, ha? Aha, e mo, io, da. Ava, ti ga usarda. Pauzar da igre, schodu, $150, ime na igre, da do. Hai, ama se lo devo da, bicho. Ama se lo devo da, juara gada oggi. Se ucep, flip naifi, igre, cioni kis da, ma srat kemo da, da uito, epi min razza unda shiti haris hi, os. Da razza unda tsudi haris hi, od modi, tres mai, che vi hedot mai, sam kis e psirah deba. Im kis ma da govic, kako la perida, kavela. Და ნახოთ აქ რეები გვაქვს. გვაქვს USB კოფრი მედი, აი ეს ორი ცალი ჯარტი დანა, ერთი ჟანგიანი და მეორე ისა. აი ეს რა არის, არ ვიცი, ბრიტვა არის თუ რავი, რა ქვია მაგას. ესე შეიძლება და რავი, აქ აი კასკინები გვაქვს. დავაი, აბა გაუშვათ 4 ცალი. არა, ფასტები არ მინდა. დავაი, ნელა დავატრიალოთ. ტუნ ტუნ ტორორომ, ტუნ ტორორომ, აბა ნახოთ, ნახოთ, ნახოთ რა იქნება. Давай, დღეს უცხო кейსების გახსნაც მინდა, რამე უცხო. ყველაფერი კარგად დავიწყებული, ყველაფერი ძველი კარგად დავიწყებული ახალიაო, რა თქმა, ხო ეგრეა. ყველაფერი ძველი კარგად დავიწყებული ახალიაო. არა, ყველაფერი კარგი კომენტარებში დამიწერეთ, როგორ არის, აღარ მახსოვს. აღარ მახსოვს. Pump pimp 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 pump pump marai to pimp marai. ამახსენდა იგზებითი ხუაზე ხართ. დავაი, გავუშვათ რამე ისეთი მივიწყებული кейსი. აი თქვენ ახლა მაგალითად რას გახსნიდით? შემოხვიდოთ, ეგრევე დაასკდებოდით უეჭველი აი ამას. უეჭველი. და ნელს დაატრიალებდით, ხო, ბაზარი არა, ნელს და უი, ჩემ кейსს დაატრიალებდით. ხო, ეგაც უნდა გავითვალისწინოთ. აი წვანი ავეპი გაგვიწორდებოდა მაგრად. ხა გავაჩუმო ზაღლები და გადავრეკო ახლა. დავაი. მოიცა ახლა უყური ჩემი кейსი სად არის მოდი ლევანჩო არა საიბერ ეს ბიჭო ის არის კაც ვიკი იყო ჯონი ნახე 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 რა ხულდაძე ვარ დავა 10 ცალი აჯახა ეხა ნახე 1 ცალს უნდა დავაგდო აი ეს კალაშნიკოვი ერთიდან ერთი ან ჰაიპერბისტი ახლა უყური ეხა ნახე ან ეს ახლა უყური მიდი ესა მიდი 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 ოუ გადავიდა Profitia, ერთი და 65 ევრო ფასტი. ო, ფასტი. აჰა, ფენიერი პროფიტი. აჰა, ეხლა მოდი აბა გიორგისაც გავუაროთ, ბატონო გიორგი, აბა როგორ როგორ ხასი ეძახარ? ო, ничего. აი მე, გიორგი. სიო, გიორგი მოგცათ გაიარეთ. სიო. გიორგი ხანდახან ძაანბრაზდება ხოლმე და აუ ბიტკოინი დაკლებულია, სპირიტი, ბიჭო სპირიტი, რამდენი ხანი არ გაგვიხსნიათ. ხო, მოკლედ იდეები დამიწერეთ, ისაც დამიწერეთ, ზოგან ძველი კარგა დავიწყებული ახალი ძველი შუათანა რაღაცა. Fast simple is very good as new რაღაცა, ეგ როგორ არის და ის დამიწერეთ რა кейსები გახსნა ხოლმე, უეჭველი გაგითვალისწინებთ ჩემი დედა და სპიცა ვარ. დავაი. ო. ო, ესეც კაი იყო, კაი იყო. Давай, давай, аблабуди, аблабуди. Окей, давай, коверти, цвели. О, коверти. Арда цитлес руагдец, рагац гульц ухария, мара ар арис звирианები. Аха, минуши миқавхар. Опа, ეს кай იყო. А, моди, ეხლა კიდე რა შეიძლება რო გავხსნათ? Раме ახალი გვაქვს. А
ახალი დანი. ახალი დანის кейსი გავხსნათ, დავაი, let's go. იყოს ერთი სალი ახალი დანის кейსი. იყოს. დავაი. ვაიმე. მიდი. ვაიმე, სად გადავრჩით? სად გადავრჩით? კი არა, სად ვერ დავაგდეთ? ჩემი кай, არა და 1.67 დოლარის თემა იყო, ჩემი ჩემი კუჭი ვჭამე, გარია ჩიმპერაშკომ, ხო არ გადავ, ნახე 87 დოლარი. არა, ისე ტრადიციულად მეგობრებო, ახვალ თანხაზე თუ მოგინდათ რაღაცა აი ეს кейსი გახსენით. ოღონდ ეს არ უნდა დაგიგდოთ. არც ეს. აი არც ეს ამას არ აგდებს ხოლმე. ნელი უნდა გავიხსნა აშკარად, ხო? დავაი, მოდი დადე. ეს ვაფშე რა არის? Stranger Things. Stranger Things-ი. დავაი, Stranger. Stranger-ა. მიდი Stranger. ვა, $23. Stranger Things-ი. დავაი, Stranger-ი. Stranger-ი, ბიჭო. Stranger-ი. ამ სერიას გქვია Stranger-ას ფიქრები. Stangeras ფიქრები, მშვენიერია. სახელი დავარქვით უკვე Stangeras ფიქრები. ო, 26 დოლარი? ბიჭო, სამ ნიჩი ვოსიბე, ანუ რაღაც ძალიან ცუდა თახა ქონდა, ხო? Stangeri, მიდი. Stangeri. Stanger jan. Ku argadav. Stangera nakhe ra. Stangeras fikrebi. Davai midi Stangerich. Ertis daagde. Ara ertis shakaipo da gaval. Netrago Stangeri. Egari isio, egari 120 dollars, 26 dollars. Aime magici, gamina tsqendi brat. მოდი ეხა ნახე. ეხა უყურე. გავაგიჟო. ეხა უყურე. ეხა ნახე. Dragon Lore უნდა დავაგდო უყურე. აა, Golden Coin არ გვინა, არა, თხო. კაი, მაშინ ზვიდიანი მაინც იყოს. აი. არა, იაფინას დააგდებსო, დააპგრეიდე უნდა თქომია და მე უფრო მაგას დააგდებო. $28 შეიძლება დააგდო 83 დოლარიანი. იმენა 83 დოლარიანი მინდა. იმენა 83. არა გვაქ 80 აჰა იყოს 82 დოლარიანი აი მას ვაგდებთ 31 თან ჩემი დაბადების დღეა ხო არ გადავ ნახე აი იმენა ვიცი ძმაო ნახე 28 დოლარში როგორ უნდა დააპგრეიდო დანა ეხა უყურე try again 83 დოლარს მიუმატოთ 31 დოლარი ეს არის 182-ს მიუმატოთ 31 აი ეს არის 103 დოლარი. ეხლა ჩვენ გვინდა 103 დოლარიანი. აა ეს ჩემი მათემატიკური გასვლებია. 102-დან 103 დოლარამდე. აა 102 დოლარიანი დანა. არა, ეს თათმანი მიჩენია? არა, ეს დანა იყოს დანდან. არა, მოიცი, სკენი. ისთა აა, ძალიან დაბალი არის. კიდე 31 რომ მიუმატოთ ამას რამდენი გამოდის? 20 აქ უნდა იყოს 36. 6. აი ეს. მაგალითად აჰა. 3 არ, 3 3 იყოს 8 ამაში. 3 აჰა. აი, დააგდე უნდა თქომია ძმაო. ეხა უყურე მე ჩემი მათემატიკური გამოთვლები მეგობრებო, უყურე, ნახე, ჰა. ვიცი რა ძმაო, ეხა უყურე. 136, 136 დოლარი. 136-ს რომ მივუმატოთ 31 კიდე, არა. 31 რომ მივუმატოთ არის 169 დოლარი. 169 დოლარიანი შეიძლება არა, 169-ს რო კიდე 31 მივუმატოთ ეს არის $202. $202. Try again. ესა და აი ესა. აა, ეხა უყურე. მიდი ჯიგარო.
მე გადავები ვიდეო. ეხა უყური $200. $200 უნდა მივუმატოთ 31 ეს არის $62, $262 და $262-ს რომ მივუმატოთ 31 ეს არის 293. 290 მაშინ იყოს 15 რომ 13-იანი გამოგვიგდოს. 16, ჰა, 9 იყოს. 295 დავა იყოს კარამბიტი. Try again. ავირჩიოთ ეს დანა და იყოს კარამბიტი. ამ დანას არ ვყიდი, იმიტომ რომ ინგლისიდან დავაკეთეთ. მოდი. აი რაღაცა ამერია, აი რაღაცა ირია. რაღაცა ირია რა, აი აშკარა შემეშალა, თორე უეჭველი უნდა დაეგდო. მოკალეთ. აი ეს დანა წავიღოთ, სანამ რაღაცა შეგვჩენია. ოი $42 გვაქვს. ო ნიხრი ნასიბე. არა, ეს უკვე ძალიან ახლა მეც მუტავები. ე ბიჭო. უღურე. სად არის სტანგერას ფიქრები? სტანგერას ფიქრები. აჰა, მიდი სტანგერიჩ. მიდი გენაცვალე სტანგერიჩ. აიმე. სტანგერ. აჰა, იყოს ესე. სამი ცალი კიდე. და ეს უნდა დავაუპგრეიდო ახლა. კონტრაქტი უნდა გავაკეთო. 1 2 3 4 5 6 7. აი ეს ვერ დავაკეთე. $25, დავაი $53. ეხა უყურე. 40 წავიდა ისე მათემატიკური გამოთვლები. 57-ს ვუმატოთ 31. ეს არის 31 რომ ვუმატოთ, ეს არის 88. $88-იანი გვინდა იმენა ძმაო. არა, $88-იანი. აა ეს მინდა ძმაო. არა, ის იყოს. $88-იანი აი ამ დანაში. დააგდე, გენაცვალე, მიდი. არა, ძმაო, 31. რასაც მოიგებთ, ეს არის ჩემი ტაქტიკა. რასაც მოიგებთ, $31 დაამატე ძმაო. თუ დააპგრეიდა, დააპგრეიდე. თუ არა და კიდე $31 დაამატე ძმაო. $231 დაამატე და უეჭველი დააგდებს. აა ეს არის ჩემი ტაქტიკა. სამჯერ წადეთ. არა, ორჯერ წადეთ. ორჯერ მოიგებთ, შეო გაიტანეთ. ეგ არის ძმაო, ჩემი ტაქტიკა. ან 31 ცენტები ეჩალიჭით. ორჯერ 31 ცენტი მოუმატეთ და ეგ არის ძმაო, თუ პატარა სკინებს ეთამაშებით. აი ეგრე. დიო. აი ეს ახლა უნდა დავააპგრეიდო მე რამე გიჟობაზე ახლა. ახლა ცოტა ახლა უნდა ავრიო მათემატიკა. გიჟობა უნდა დავაგდო. დავაი $300 მინდა ჩემი. დავაი ან ყველაფერი აი წაღნეს ვერ დავაგდია რა. დავაი მოდი, ახლა უნდა დავაგდო. ოი შეძუკანა შენ, აი რა, აი გაიტანე რა, აი გაი სახში მიტანილი დანა. გაიტანე რა, აი რა რა გინდოდა, ჰა. მოდი ეს დანა წავიღოთ, ჩემო საყვარელო ჯამაათნო ხალხო. მოკლედ, დღეს ამ ვიდეოთ დაგემშვიდობებით, ისეთი პატარა რჩევა იყო. მოკლედ, შენიერი ტაქტიკა გავაზრეთ, ხო? ხო მართალი ვარ. ხო. ინდრაგოლორი, ვეი, აქედან გვანეთებს. მოკლედ, წარმატებებს გისურვებთ. ყველა ჩემ პრომოკოდის გამოყენება არ დაგავწეს, აი. ოლი პლუს 35%. დანამატი ჩარიცხულ დახაზვის სკინზე. კარგად იყავით. ბაბაი.